და უბრუნდით ეთერში ჩვენ სტუმრებთან ერთად. სტუმრები ყავს ძალიან საინტერესო და ძალიან წარმომადგენლობითი 6 ოქტომბერს თეატრალური ფესტივალის ფარგლებში ფანდოს მაგორიას პრემიერა გამართება. ზოგადად მოძრაობის თეატრის სპექტაკლები განსხვავდება კლასიკური თეატრალური სპექტაკლებისგან, მაგრამ ამ შემთხვევაში შემქმნელები გვპირდებიან, რომ ეს იქნება უპრეცედენტოდ ექსპერიმენტალური ნამუშევარი. რით იქნება ეს, მინდა რომ ვკითხოთ, მანამდე ჩვენს სტუმრებს გაგაცნობთ. ანუკა მურმანიძე მხატვარი, იოსებ ბაკურაძე ავტორი და რეჟისორი, მსახიობი ანიტა ალაკვაძე და კომპოზიტორი სანდრო ნიკოლაძე, ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. ჩვენი ხშირი სტუმრები არიან უმრავლესად. და მე მომწონს ხოლმე ყოველთვის ისეთ თემებზე ვსაუბრობთ მნიშვნელოვანზე და რაც თავარია ექსპერიმენტებსაც ხედავთ ხოლმე. მოგვიყევით ამჯერად ამ ექსპერიმენტის შესახებ. მოგესალმებით, დიდი მადლობა დაპატიჟებისათვის. 6 ოქტომბერს, როგორც აღნიშნეთ, ფესტივალის ფარგლებში იქნება ნაჩვენები სპექტაკლი, ეს პრემიერა იქნება 9, 10 და 11 ოქტომბერი. რაც შეეხება ამ დადგმას, ნამდვილად დიდი ექსპერიმენტი გავაკეთეთ, იქიდან გამომდინარე, რომ ანუკას მქონდა იდეა, რომ ეს ტანზე მოხატვის ხელოვნება რაღაცნაირად თეატრალურ სივრცეში ჩაწერილიყო და აქედან აგორდა მთელი იდეა. და მე პიესა დავწერე, რომელიც მოერგებოდა ამ ფორმას. გვინდოდა რომ ზღაპარი ყოფილიყო, ჯადოსნური ყოფილიყო, იმიტომ რომ ანუკას შემოქმედებაც ესეთი ჯადოსნური და მრავალფეროვანი არის და აქედან გამომდინარე შეიქმნა პიესა და მე უკვე ამ პიესის გადაწყვეტა და დიდი ექსპერიმენტი გამოვიდა. ნამდვილად ისეთ არის, არ მიყვარს ხოლმე ესე თქვა, რომ უპრეცედენტო და აი მაგრამ არა, უარი ასე რეალურად ასე გამოდის. დიახო, ნუ ფაქტია, რომ პირველად ხდება ეს, რომ აი ბაზაშორის ორგანულია ალბათ, რომ მაინც მოძრაობის თეატრთან თვითონ პლასტიკა სხეულს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და აქ დახატული სხეულზე კოსტიუმის სიმცირეც მნიშვნელოვანი არის, არა ალბათ, ანუ ჩარი ჯერ ესეთი აქ ისეთი მქონდა საუბრები ხო მე და სოსოს და კახას რა თქმა უნდა, რომ ეს რა ყოფილიყო მართლაც რომ რაღაც ისეთი არაჩვეულებრივი და თავარია, ну ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ქართულ თეატრში არ ყოფილა ესეთი პრეცედენტი მართლა და მნიშვნელობა ჩემთვის ქონდა ამ ყველაფერს, იმიტომ რომ როგორც იქნა ჩემს ისე თქვა ოცნებას შეხვდები. მადლობა სოსოს, იმიტომ რომ ვილაპარაკეთ, რომ უნდა ყოფილიყო ზღაპარი, ხდება ზღაპარი არის და აი ეს რაღაცა სინთეზი გვაქვს და საინტერესო ამ შემთხვევაში ეს არის საინტერესო ვიზუალი, რა ჩვეულებრივი მუსიკა, მსახიობები არიან უფრო ფენტეზი სტილში ვართ ამ შემთხვევაში. ახლა რომ ვაპარაკობთ როგორც ექსპერიმენტზე, ეს ექსპერიმენტი შეიძლება ჩვენთვის არის, მაგრამ სოფლიოში გამოცდილი ისე ვთქვათ აპროპირებული მეთოდია და კოსტიუმები ესეთი, რომელიც ექვემდებარება მოხატვას და კანი და სხეული და კოსტიუმი არის შერწყმული ერთმანეთში. ანუ ესეთი თითეთი ფორმა, ესეთი თუ წარმართულ ეპოქასთან კავშირშია, დაუშვათ რიტუალთან კავშირში იყო ხოლმე, ზოგადად სხეული ხატებოდა, სახე ხატებოდა. კი, ყველაფერი ხო იქიდან მოდის. მე უკვე ცოტათი ტრანსფორმაცია განიცადა და გახდა ყველაფერი გრიმი. და თავიდან რა თქმა უნდა ეს ყველაფერი იქიდან მოდის და ძალიან საინტერესო სიმბოლური იქიდან მოდის, რა თქმა უნდა. იქიდან მე არ ვიღებ ეს იმას, რა ქვია იდეებს, არ ვფარა. უფრო რაღაცა მინდა რომ ჩემი ემოცია, ასე თქვა, ჩავაქსოვო ამ სპექტაკლში და ნუ მსახიობებიც დაინტრიგებულები არიან. ეხა ესე საინტერესოა მსახიობის პოზიცია ამ შემთხვევაში. ჩემთვის ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ პირველად მიწევ შეხება ესე ბოდი არტან, ესე რა ვთქვა, და ვფიქრობ რომ ნუ ისედაც ეს ზღაპარი კიდევ უფრო მეტ ზღაპრობას მიანიჭებს ეს ბოდი არტი და ესე რა ვთქვა, ჯადოსნურ სამყაროში ვიქნებით და თან მოძრაობის თეატრი ეს ის ადგილია, სადაც მთელი სივრცე შეგიძლია, მთელ სივრცეში რომ აითვისო, დიახ, არ იქნება მარტო სცენაზე, საჰაერო ნომრები იქნება და ეს კიდევ უფრო საინტერესოა. ანუ ძალიან ბევრი კომპონენტი ერთიანდება, როგორც მე მივხვდი. ნამდვილად სპექტაკლი სანახაობა უნდა შედგეს. და ძირი წარმოსადგენია, როგორი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში მუსიკას. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ როდესაც ზღაპრულ სამყაროში მოგზაურობ და გვპირდები ან რეჟისორი გვპირდება, რომ მართლაც ეს იქნება რაღაცა არარეალური ზღაპრული სამყარო, შესაბამისი მუსიკა გვჭირდება, ხო? ალბათ. კი, ნამდვილად. სასურველია. როგორია ზღაპრული მუსიკა? ზღაპრული სპექტაკლი
საპირე მოგესალმებით და მადლობა გმინდა გითხრათ ხარდაჭერისთვის და ეს რეგულარულად ჩვენს რო ხარს გიჭერთ თვალს გვადევნებთ და ასე საშუალებას გვაძლევთ რომ დავა ანონსოთ და გავაპიაროთ ასე რომ ვთქვათ ჩვენი მოღვაწეობა და ნუ მუსიკას რაც შეეხება რა ვიცი როგორ გითხრათ ეგანი ყვა საუბარო პირველად საქართველოში არაცოცხალი შესრულებით ხუმრობთ ესე ნუ რა შეიძლება თქვა პირველ რიგში თემა არის საინტერესო თლიანობაში როგორი ის გამო ეს უფრო ჩემთვის ნახატების გაცოცხლებასავით არის იმენად რამდენად ეს ხეულზე მოხატვის ელემენტი შემოვიდა ასე ეგრეთ წოდებული ბოდი არტი და ეს ნიშნავს რომ რაღაცა კონკრეტული ნახატი უნდა გაცოცხლდეს და მსახიობმა შემოიღო ნახატის ისტორია უნდა წამოიღოს და სწორედ ახლა შეხს ხო ეს მუსიკალური ფრაგმენტი ეს ერთ-ერთი ფინალური სცენა და ახლა შეგვიძლია ვი ბოდი არტოთ ხო ვი ბოდი არტოთ და ფანდოს მაგორია ასევე აი რა ნიშნავს სათაური და პიესა საიდან რამე პიესის მიხედვით და მოგიდებული მოგონილი ამალია ან ინსპირაცია იყო საიდანმე თუ და დამოუკიდებელი ამბავი ევროპაში და ახლა ეს არანაირი სხვა პიესიდან არ მიხემძღვანია ეს უბრალოდ აი საკმარისი იყო ანუკას ეთქვა რომ ესეთი მრავალფეროვანი რა მინდოდა რომ გაიკეთებინა და აქედან მე მეთონ მოიფიქე. უბრალოდ ძალიან მინდოდა რომ იმ ქართული ზღაპრებისგან რომელიც ნუ ეს ხალხური ზღაპრები არის რა იქ დევია და ან ცხათავიან გველეშაპიან რაღაცა და მე ერთი გმირია რომელიც ამას ამარცხებს. მინდოდა რომ ცოტა განსხვავებული ყოფილიყო. მივხედავთ იმისა რომ თქვა მე არ ვარ დრამატურგი და თქვა არც მე ზღაპრი ვარ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ხა ცადე და ჩემთვისაც ექსპერიმენტი იყო, ცდელობა იყო და არ ვიცი რომ წაიკითხეს მე აღშთოვანდნენ ამ საფრით მე უკვე მეშინია რომ კიდე მომთხოვენ ახ რაღაც დაწერას მაგრამ ნუ ვარ მაგრამ გამოჩერელი ხან შენ მე მგონი ვერ გაიგე თვითონ სახელწოდება გარდა იმისა რომ ზღაპარია გვინდოდა რომ ეს ფანტასმაგორია ყოფილიყო ეს ნუ თათ ფანტასტიკა არ არის მაგრამ აი რაღაც რეალური სამყარო უნდა ყოფილიყო და აქედან გამომდინარე თვითონ სპექტაკლის სახელწოდებაშიც ჩავდერთ ამ ჟანრის თვითონ ჟანრი განსაზღვრება დიახ და იცამაშა სიტყვასთან დიახ თუმცა არა მარტო სიტყვების თამაშია ეს იქ თვითონ ორი სიტყვი არის ფანების საგვარეულო რომელიც მართავს პომპას კონტინენტს უზარმაზარ კონტინენტს და ფანების საგვარეულოს პრინცესა არის სახელად დო და ეს ფანდოს მაგორია. მაგორიას ახლა არ მოყვები, იმიტომ რომ მე გავხსნით ლიანათ, აი კვანც. რა თქმა უნდა, ეს სპექტაკლში სანახავია უკვე. დიახ. ბრახან დო არის ალბათ რეც არის და მიც. მანდოა. მთელი გამა. პარალელური ტონალობებით. ანუკას მოტანილი აქვს რაღაც მოწყობილობა და გადაცემის დაწყებიდან მაინტერესებს. რა არის, თუმცა არ გითხრა. არა, არ გითხრა, იმიტომ რომ ახლა მეკითხრა ხო, ეს არის. ხო, და რა არის თან? აეროგრაფი, ვინც არის ხატრები მიხვდებიან რაც არის ეს არის აპარატი რომელშიც ისხმება აი ეგეთი გრიმი ეხა ის პერიოდი ეს გვაჩვენებ ხო აი ეს არის გრიმი რომელიც ამაში ისხმება ხომ მე გავაკეთებ ამას და ეს ხოთაშორის პრინცესა დო არის ორი დო ყავს არის ერთი აჭკა და მეორე არის ეკაჩხეიძე რომელიც ახლა საპრემიერო თამაშებს არის ჩვენი მოწვეული სტუმარი ეს უნდა ხაზი გავუშვათ და აღნიშნოთ და ეკა აკრობატი ხო უკვე საინტერესოა კიდე ერთი ფაქტორი. ესე იგი ამას მასხავე ხა შიგნით ესე ეს არის ჯადოსნური ჩემი საყვარელი გრიმი. აი ნახეთ პირველად ხო GDS-ის მაყურებელი. მარტო ეს ბლოკი როგორც ჩვენ შეეუნებით მე ვიღებს. სვაბლუჩი გიგონძარია საცილოები. ამით მე მინდა ვთქვა რომ ეს ხა ტონალურია ჩვეულებრივი მაგრამ წარმოიდგინე ფერად ფერებში კეთდება შაბლონებით და ესე იგი ერთნაირად გამოვთავ ზამზღვის პრინცესა დო იცვლება სამჯერ ეს არის ჯერ ერთი რო არის კრასავიცა მე თუთეთი უჩხურჩხური და ასე შემდეგ არ მიტყვით ნუ გეშინია ხო მაგრამ აშკარად დაიძება არა არა მე და აი ეს ხდება აი ამით და ამის საშუალებით გარდაიქმნება კიდე და გეთვლით და ფერადები იმიტომ რომ ყველაფერი უნდა ხო რა თქმა უნდა დანარჩენს ნახავთ ბუნებრივია ექვსი და აი ესე რო ვაკეთებ ეს ფერები აი ესე მუქდება უკვე კანი. ხო. ჩვენ შემთხვევაში გვაქვს ტონალური, მაგრამ როგორც ანუკამ თქვა, იქნება სპექტაკლში ბუნებრივია ფერადი.
მერე ეს ყველაფერი მეშინია მიკროფონი არ გაგიფუჭოთ. თამამა დარავშან. არა, რატო მერე არაფერი გაიწმინდა. არ მინდა. ეს გადადის მერე ყველაფერი შეულზე. და ეს ამნა ვაწვალო მსახიობ, მაგრამ სასიამოვნოა მე მგონი, არა ანა. არის სასიამოვნო. გრილი ჰაერი უბრალო, გრილი ჰაერი. შეიძლება რომ აი ეს ბოდი არტის ხეულის მოხატვა გამოყენებული იყოს უკვე სხვა სპექტაკლებშიც და ერთგვარი ჩვენთანაც აპრობირებული მეთოდი გახდეს და არა მხოლოდ ერთჯერადი ექსპერიმენტი. ან მაგალითად გახდეს ნაწილი მაკიაჟის. ფუნდა შორის ეს აპრობირებულია თერმოსოფლიეში როგორც მე ვთქვი და უბრალოდ შეიძლება სტრაფეი არის მაგით მუშაობა, უფრო ლამაზი ესეთი გრადაციები გამოდის და არის მართლაც რომ ზღაპრული სანახაობა. ცოტა სინათლე მიიღო. ეხლა რა ამატებ ანუ კა? კი, ეხლა ვამატებ ზინვარე. უფრო ღიაფერს ალბათ. უფრო ღიაფერს და მე მინდის უკვე. ოდენ ძალიან თანაბრად დააქვს ხო ეს ნებისმიერი საღებავი? აი. აი, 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 უკვე შეეტყო. სხვა ტონი. აა და ბწყინ. აი ეგეთი რაღაცა გვაქვს. მეც მომ. ამის არის მოხატული ბევრი რაღაცა. ფოტოშოპს შეიძლება განსხვავებულიყო ცელი ეთერი, მთლიანად რომ ჩვენზე მომხდარიყო ეს ყველაფერი და სხვა ბლოკებშიც უცნაური. ასე დაჩენილიყავით. კი, ქონდა ეს შემოთავაზება, მე უბრალოდ აი პროდიუსერებმა უარი მითხეს, მაგრამ ჯასაც უხდება როგორც მე ვიტყოდი. ხო, არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში მრავალფეროვანი ბევრი თემა გვაქვს შესაბამისად. ჯობია რომ ძანაზე გვენახა ეს ექსპერიმენტი. ბატონო, სამყაროს აქვს ბწყინვალება. რომელიც ალბათ პლუს შესაფერისი განათებით კიდე უფრო ხაზგასმული იქნება. კიდე უფრო წარმოჩენილი. ეს უფრო მკვეთრი იქნება საერთოდ და ეს არის ახლა ძალიან ნაზი ვარიანტი გავაკეთე, ესე უცბად რომ დროს ჩავიტიოთ და თან უფრო მეტი ინტერესი იყოს რომ მოხვიდეთ თან. ამ შემთხვევაში თქვენ სამნაირ დო ახსენეთ, ეს შენიერი დო არის, მე ვიტყოდი. და ხო, ეს არის ექსპერიმენტი, ხო, ამაზე თან ხვდებით. ბუნებრივია ალბათ გაინტერესებთ როგორ იქნება მაყურებლის რეაქცია. თავის თავად. როგორ რეაქციას ელოდებით? ეს ის სპექტაკლია, რომელსაც ადვილად მიიღებს მაყურებელი და იტყვის რომ ვარ, მაგარია, თუ პირიქით ასეთ სხვადასხვაობას გამოიწვის, იმიტომ რომ როგორც ყოველთვის და ხშირად ხდება, როდესაც რაიმე სიახლე ამას მოყვება ხოლმე ასეთ სხვადასხვაობას და განსხვავებული ყველული აზრი. ისიც რა არის თვითონ მოძრაობის თეატრის აი კონცეფცია თავიდან ბოლომდე აი ამაზე არის აგებული რომ სულ ექსპერიმენტია. ჟანრობრივათაც კი სულ ცდილობთ რომ სხვადასხვანაირი სპექტაკლი იყოს და თქვათ აი არანაირ ჩარჩოში არ მოექცეთ. აი ამ სპექტაკლის ამ ზღაპრის დადგმის პროცესშიც კი ეს იყო რომ განსხვავებული უნდა ყოფილიყო იმ სპექტაკლებისგან რომელიც გვაქვს რეპერტუარში. აქედან გამომდინარე ხო წინასწარ მე ვერ ვიტყვი რა რეაქცია იქნება მაყურებელს. თუმცა თათასე არ არის ისეთ მაყურებელი სულ სიახლის ძიებაში არის და სულ აი როგორ თქვა შიერი არის უნდა რომ სულ რაღაცა ახალი ნახოს აქედან გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ რომ ეს ახალი შევთავაზოთ რა იქნება მათი რეაქცია ამ წამს მე ვერ ვიტყვი მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცდილობას არ ვაკლებ და დაახლოებით როგორ თერაპია გამოხსენდა აბულაზის ფილმი ნატრის ხე თუ გახსოვთ და შემოწყლაშუნება უნდა უცებ გენერალ მომან სპექტაკლი წავდა მიხოთ ოკერ შემოუწყლოშუნდა 100%-იანი გიპასუხოს მაყურებელს. იცი მე მგონი შემოწყლოშუნება არ დაჭირდება მაძრობის თეატრში მისულ მაყურებელს. შემოწყლოშუნება არ არის მხოლოდ სახიერით ხელია. მე გულისხმობ რომ ალბათ რაღაც გზავნილებით სავსეა სპექტაკლი დარწმუნებული ვარ რომ ეს არ არის მხოლოდ რაღაცა სიახლის ვიზუალური სიახლის მომყოლი სპექტაკლი. იმიტომ რომ თვითონ მაყურებელი საჭიროებს ახალ გზავნილებს, რომ მე მგონია და რამდენად იქნება საზოგადოთლისტინებული თქვენთვის სამომავლოდ ბოდი არტის გამოყენების თვალსაზრისით სპექტაკლებში მაყურებლის რეაქცია, რა რეაქციას და რა შეფასებას მისცემს აი ამ სპექტაკლს? გეგმავთ სამომავლოდ ბოდი არტის გამოყენება სპექტაკლებში თუ? მე მგონია რომ აბსოლუტურად შევა გაგზელდეს სხვა სპექტაკლებში. ხო, სხვა სპექტაკლებს, ახალ სპექტაკლებს შეგულეს. არა, რა თქმა უნდა, ეს რავი, ამას ნამდვილად გეკმავთ. ახლა იცით რა არის? თვითონ ესე თეატრი, თეატრალური ხელოვნება დიდი ხანია გაცდა იმ ჩარჩოებს, რომ აი მაგალითად მარტო დრამატული სპექტაკლი, ან მარტო პანტომიმა, ან მუსიკალური სპექტაკლია. იქ სულ აი ჟანრების აღრევა, ფორმების აღრევა არის. ესე აღარ ხდება ხოლმე. ნუ კარგ თეატრებში ესე აღარ ხდება, რომ აი მარტო რაღაცა ესე დოღის ხენივით ერთი მიმართულებით. ვიჩუმეთ ეს მოძრაობის თეატრიდან, რაც ესე სავსეა ხოლმე სიახლე. აქედან გამომდინარე ჩვენ მივესალმებით და ძალიან მოგწონს ახლა თვითონ ამ ჩვენ მივესალმებით
სული გვაქვს, ოდის ნახავთ თქვენ სპექტაკლს. 6 ოქტომბერს 21:00-ზე და 20:00-ზე ეს იქნება საფესტივალო პროგრამის ნაწილი. და შემდეგ ოფიციალური პრემიერა გაიმართება 9-ში, 10-ში და 11-ში. დიდი მადლობა სტუდიაში მომდანებისთვის. უნდაბრივია წარმატებებს გისურვებთ და დავირაზმებით და ერთად წავალთ ამ საინტერესო სპექტაკლის სანახავ. დიდი მადლობა მომდანებისთვის. და იმედი მაქვს მაყურებელი პერფორმანსისთვის, რომელიც გვაჩვენეთ. თქვენი მუსიკაც ჟღერდა. ასე თუ ისე ოდნავ წარმოდგენა შეიქმნა ჩვენს მაყურებელს თუ რა მუსიკა იქნება. ახლანდელი მუსიკა კი იმის მანიშნებელი რომ ჩვენ ცოტა ხნით უნდა შევისვენოთ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. მადლობა.